ახლა მოვედით დართლოში და შეხედეთ აქაურობას. აი ეს არის ეკლესია, სადაც ქალების შესვლა აკრძალულია უკვე რაღაც საუკუნეებია. იქ ნახეთ მდინარე რა მაგრად ჩამოდის. დრონსაც ავუშვებთ. დრონიც უნდა ავუშვეთ, განახოთ კადრები და საბოლოო ჯამში ძალიან მაგარ ვიდეოს გიმზადებთ, რომელიც ჩემს არხზე დაიდება სრულად ძალიან მალე. სხვათა შორის ბევრი ხალხია დართლოში, აი ნახეთ. ჩვენი კი არის ოთხი მანქანა, მაგრამ ტურისტები ბევრი არის, რაც შემამჩნია, აი. კიდე მოდიან და მოდიან. მაგრამ ცივა, ცივა, კარგად ცივა. თან წინაზეც რო ვიყავით, მაშინაც ესეთი ამინდი იყო, გახსოვს? ხო, აქ რო ჩამოვედი, თან წამოწვიმა, თან ღრუბლიანი იყო და აი როგორი ის კლიმატის.